540 euro penalty this for. For what? კაროჩე ეს დღეები იმენა შარში თუ არ გავყავი თავი რაღაცაში, ისე არ შემიძლია, რაღაცა თვალი მაქვს ეტყობა აკიდებული. უნდა დაურეკო ეხლა დისპეჩერს და გავაგიჟო. არა და დეკავე მუშაობს. კონტროლმა გამაჩერა. Speak English? Hey, hey. My takeaway box is problem? The takeaway box was without energy. Oh, really? Yeah. Can you look here? Yeah. On the 28th, you was in the morning. You went Hörbranz from Switzerland. Yeah. No, I was in Germany. Germany border. This is Switzerland, Germany, and Austria. This is the border. Yeah. And 540 euro penalty this for. For what? Because you didn't pay toll. This is Straf? Straf. Minimum. System makes it. I don't make it. The system makes it. Yes. Every 5 hours, But, our system makes 270 euro penalty. But maybe I have technical problem. Yes, and maybe. But this is not our fault. You didn't pay toll. If Okay, there is I will technical call my call your company, boss. okay? Call your boss. დეკავი არ გიმუშავებდაო ეს წინ მინაზე რო გვიყენია და გზის გადასახადი არ გადაგიხდიაო გერმანიიდან მოყოლებული და 540 ევროს მიწერენ ჯარიმას. უნდა დაურეკო ეხლა დისპეჩერს და გავაგიჟო. არა და დეკავე მუშაობს. ვერ არის კაი ამბავი. სულ მე რატომ მემართება ესეთი რაღაცეები? This you can pay with a card. Sorry? This you can pay with a card. If you have a DKW card, Shell card, or Visa Mastercard. I have this DKW, but Yeah, with DKW it's possible. But call your boss first. I see now it's working. Now it's working. Today was everything okay? This 3 day was problem, yeah? No, this day was the problem. Oh. In the morning and at midnight. 28, აა. Tak? Marek. No. Słuchaj, jestem w Austrii teraz i zatrzymał mi ASFINAG, jak policja kontrol takie i mówi 28 nie pracowało DKW box i oni sztrafują mnie 540 euro. No to musisz zapłacić DKV kartą u nich. Bo nie pracował box DKW? Yeah, 28, yeah? 28. Only 28. No to dwa Just dni temu, 28. prawda? Today is Tak. everything good. Tak. To wszystko. Na naszym aucie, tak? Na twoim. No tak. Tylko jeden dzień nie pracowało, a dzisiaj działa. No to zapłać kartą DKV i tyle, a później my to wyjaśnimy. Want He to make said a I will pay DKW. It's working, yeah. You 500. can make 540. You can make a picture. Yeah. Okay. I will take card. აი ესეთ კომპანიაში უნდა მუშაობდე რა. არ ვიცი 28-ში არ მუშაობდა, დღეს მუშაობს ეხლა. და რახან ეს DKW ბოქსი არ მუშაობდა ერთი დღე, მაგის გამო ვიხდი 540 ევროს. Okay, this card. It's broken, but maybe working. I think it's. Let's try. It's okay. Signature bill. Card. I think you have a Stecker, yeah? Ah, but Yeah. no, it's Maybe working. it was out. Maybe I don't Yeah. know. Maybe. Yeah. I have first time this problem. First Yeah, time. Okay. Here's the plate number, and here was the problem. On the 28th in the morning, it was 8:14, and then in the afternoon or midday, this highway. Yeah. And it started at evening when you left Austria. Then it was everything okay. I'm understand. I think you drove through Austria to Germany. Yeah. You came from Germany, drove through Austria to Germany, and then But it was this okay. problem was in only Only Austria. this day. Only this day. Only yeah. Austria. I don't know. Maybe Germany. I just see Austria. This is catastrophe for me. Yeah. Okay, so thank you. Ciao. Ciao. აჰა, 540 ევრო. დამასაჩუქრეს. ამის დედა შევეცი, იმენა. კაროჩე, ორი კვირა არ არის გასული, რაც გერმანიაში დამიწერეს ჯარიმა და ეხლა უკვე ავსტრიაშიც. კარგად ქალბატონო. ეს მანქანა ყოველთვის მეგონა, რომ აი ეს წყლებს, ტუალეტებს რაღაცეებს წმენდნენ და ულიდნენ. თურმე ეს კონტროლი ყოფილა ავსტრიაში. აქამდე როგორ არ ვიცოდი ეს. და რაღა აზრი აქვს ეხლა. ხო, ჩემი საჩუქარი რავი. ეგ არის რა. ყველას მშვიდობიან მგზავრობას გისურვებთ. ყოველთვის ეცადეთ შეამოწმოთ ეს დეკავე ბოქსი, ეს დედამოტყნული. ასე რომ იფრთხილეთ, თუ დეკავე შემთხვევით გამოძვრა და მერე შეაერთეთ იმის იმედით, რომ რაც არ გადაიხადა, მერე გადაიხდის, თურმე არ ყოფილა ეს ავსტრიაში. ასე რომ ყოველთვის თვალი გეჭიროთ, შეამოწმეთ ხოლმე დეკავე, მუშაობს თუ არა. იმედია ეხლა ჩემი კომპანია ამ თანხას მე არ დამაწერს, რავი. მაგ მხრივ არაა ცუდი კომპანია, ესეთ რაღაცეებზე ჯარიმას ცხოველებს არ აწერენ, მაგრამ რავი, ვნახოთ რა. კაროჩე ეს დღეები იმენა შარში თუ არ გავყავი თავი რაღაცაში, ისე არ შემიძლია, რაღაცა თვალი მაქვს ეტყობა აკიდებული. აქ ხო გითხრათ. რავი რა შეიძლება ვთქვა, კაროჩე. გერმანელები ხო არიან, მაგრამ აი გერმანული პოლიცია და კონტროლი არის ბევრად უფრო რბილი მძღოლების მიმართ, ვიდრე ავსტრიელები. და იტალიელები არიან კიდე ძალიან საზიზღრები რა. იტალიაში ერთი და იგივე კანონი თუ რამოდენიმეჯერ დაარღვიე, გამიგია რომ პოლიცია მართვის მოწმობას პირდაპირ უტეხავს. გადაუტეხეს ბიჭებს რამოდენიმეს და ასე რომ ძალიან ფრთხილად უნდა იყო იტალიაში რა. ისე რავი დღეს გავჩერდეთ რაღა აზრი აქვს. კონტროლმა იმდენ ხანს შემაყოვნა, რომ ვეღარ გავაგრძელებ დღეს ზაპრეტი იწყება ერთ საათში და რადგან გავჩერდები რა. რა ვქნა? ისე მორჩა. ავა, რავი თქვენ იცით. აი ესეთია ტრაილერზე მუშაობა. ზოგისთვის ადვილია, ზოგისთვის რთული. ბევრი ყურადღება გმართებს რა, ყოველ კუთხეში არის საფრთხე დამალული..